იცით რა, დიდი მადლობა რომ ამ თემაზე აკეთებთ გადაცემას და ეს მართლაცწვავე საკითხია და მრავალი წელია ამაზე ბრძოლა მიმდინარეობს და როგორღაც უნდა სკოლებში რომ შეიტანონ ეს საგანი, მაგრამ ეხა ჩვენ რაც ვიხილეთ იქ ვინც ჩანდნენ ამათ რა უნდათ იცი სექსის გაკვეთილი უნდათ მიიღონ. ესე იგი აჩვენონ ის როგორც მიდის, ესე იგი პორნოგრაფიული რაღაცა კადრები მისცენ იმაში კადრებში და აი ამაზე იყოს აფიშირება. ეს არის სრულიად გაუგონარი რაღაცა ჩემო მეგობრებო და ამაზე არ ვიცი მე როდემდე შეიძლება ესეთი რაღაცა სასიგიჟეები დაინერგოს ჩვენთან ჩვენს ქვეყანაში. ეხლა მე ვიცი რომ ეხლა აი ტელეკომპანიებში აი მაგალითად იმ ტელეკომპანიაში რომელშიც ეხლა ეს დებატები მიდიოდა არის ესეთი გადაცემა Prime House-ი, კი რეიტინგიც აქვს, მაგრამ პორნოგრაფიული ფილმი რო გაუშვა, იმასაც ექნება დიდი რეიტინგი. რა ვის მოჭამო მაშინ? აი მაგ გახთხრი ბიჭო. ეს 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 არა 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 შენ სპეციალურად მოგიყვანა ხო? აკვა რა ეს ახლა შენ სპეციალურად მოიყვანა. მომი და ზუგ შეგაფწე ბიჭო. კენი არი უკან კიდე რომელა რატო მეცეკვები რატო აბა მაცვია რომელიც ნახევრად ანუ ფაქტიურად რო უჩდები მიჩანს ყველაფერი შენი აზრით მადლობა არასწორი ცხოვრებით ვიცხოვრებ თუ ეს კიდე უფრო დამოკვდება შენ მოგწონს ერთი მონაწილე პროექტში თან ძალიან დიდი სიამოვნებით მასთან ექნებოდაო სასიყვარულო ურთიერთობა ესე რომ ვთქვა ცდილობიან ფორმაში კოსტა მართლა მომწონს იმიტომ რომ სიმპათიური სექსუალური ადამიანია მაგრამ სექსზე ხუბ ეგ იყო ხუმრობა რეალურად სიმართლე რო გითხრათ ვისაც ეხა ყველაზე მეტად სექსი მექნებოდა არ ხარ ჯენი ვა! ყველგან ვაბობდი, რომ ნაზღაიძე is a daddy. მინდა ჩვენს ყვა მიახეროთ შეშველი ინტერვიუ. იქ სულ გაშიშვდე. ხო. მაშინ რატო არ მოყვა ესეთ რეაქცია? შეიძლება გიცხთ ახალ ნახე ანა. აი, მინდა და ახლა შეიცვალა ლიზა. კუკუ. როგორც ხედავთ, ყველა ადამიანში არის კოდი ფერების მიმართ. აი ხა თქვენ ნახეთ თავად რა საშინელი კადრებია. ხა იქ ის ქალბატონს რო იმაშება ლოკავს ის კაცი. ეხა მე როგორც მითხრეს, ესე იგი რაღაცა გადაცემა ყოფილა ერთ-ერთი ისევე ამ მონაწილეების და ქმარი უყურებს ცოლს როგორ ლოკავს სხვა კაცი, იმას კიდე ისა და აი რა საშინელებები არის ისე როგორ შეიძლება რომ აი ხა მე ოჯახები რატო ინგრევავ? ცოლი შედის რაღაცა პირდაპირ ეთერში და ქმარი უყურებს როგორ ლოკავს ვიღაცა კაცი მისი ცოლის ხეულს. ეს ნორმალურია ხალხო? და ამას ქვია თამაში. ეს არის თურმე თამაში და ვინგან მაშინ ჩაატარეთ ხალხო ისა რა ქვია სექსუალურ აქტებს ვინ უფრო მეტჯერ მას იზამ ჩაიდეს იმ ქალთან და გამარჯვებული ის იქნება ვისაც უფრო მეტი აქტი ექნება ქალთან და ეს თამაშები ჩემოგთავაზეთ ეგ ხო და მე ვიღაცეებს ისა რა ქვია დაიტრაბახებ რომ აი ამას აქვს ბევრი ნახვები და რეიტინგში პირველი ექნება ხალხო რეიტინგი ეხლა ვერ გავიგე პირდაპირ ეთერში პორნოგრაფიას უშვებ და რეიტინგი ექნება რა თქმა უნდა ამას და მე ვიკ ჩვენ რომ მომავალ თაობაში რატო არის ესე იგი აი ეს ძალადობა სექსუალური ძალადობა ქალის უპატივცემულობა ეხლა რო უყურებს ეს მომავალი თაობა ამ ყველაფერს რა თქმა უნდა იქნება ძალადობა დანაშაულები რა ზდებდი ჩვენ მომავალ თაობას გადაცემა მარტო ის კი არის რომ რაღაცა სიამოვნება მიიღო როგორც სხვა მიმართულებით სიამოვნება შეიძლება მიიღო ადამიანმა კარგი კომედიური ჟანრის გადაცემით, კარგი რაღაცა ანალიტიკური გადაცემით და ეხლა პორნოგრაფიული სიამოვნება, მე არ ვიცი, მე ეხლა ეს რა უბედურება მართლა რა. გაუგონარი რაღაცა ხდება და ამაზე უნდა აღვიმაღლოთ ხმა. ესეთი გადაცემები თუ გადის, უნდა იყოს დახურული, ანუ არ შეიძლება ეს ბავშვობა უყურონ და თან პრაიმ ტაიმში გადის, რაც ყველაზე მთავარი არის.